Hutma is tribuli samto technology ur institute chitzel spirvelat, meotre sapehurze gadasawani gamuts de bichatarta. Surule mam dressed as turi gamuts da sami sapehuris manzilze gan lili masalis mihed with gaiares. Agnish nuli misni check nilikna sagamuts tokomisia romlis tamjdomare, sakatolos technicuri universitatis samto geologuri facultatis, haris resamsa huri suprosis shalva electrishuiliko. Gamuts de bis mimdinare obaski canat lebisada mets nerebis aminis. Ჩამოვედით უბრალოდ მონიტორინგის თვალსაზრისით. Უბრალოდ დავესწრებით, ხო ნორმალურად ჩატარდება ყველაფერი, მშვიდად იმედი მაქვს, რომ ყველაფერი ნორმალურად ჩაივლის. დღეს ტრიბულის სამთო ტექნოლოგიურ კოლეჯში პირველად ხდება მეოთხე საფეხურის პროფესიული პროგრამაზე მიღება. Სულ მიღება არის სამ სპეციალობაზე, თითო ჯგუფში 20 კაცი, სულ 60 კაცი. Ехала დაიწყება ცოტა ხანში. Გამოსწრები და იმედია ყველაფერი კარგად ჩატარდება. ეს სტუდენტი, რომელიც გადალახავს ბარიერს და ჩაირიცხება უნივერსიტეტში, 100% დაფინანსდება სახელმწიფოდან. Ამ კადრებს დღე-დღეზე ელოდება დამსაქმებელი თვითონ, იმიტომ რომ ხელმძღვანელი კადრების ნაკლებობას განიცდიან და იმედია სტუდენტების უმრავლესობა გადალახავს ბარიერს, ჩაირიცხება, გაივლის სწავლებას და დაუბრუნდებიან თავის საწარმოებს, სადაც მუშაობენ ისინი. Მეოთხე საფეხურზე სწავლა 12 მაისიდან დაიწყება და მისი ხანგრძლივობა 10 თვეა. Სწავლას მთლიანად სახელმწიფო აფინანსებს და სტუდენტები აქ განათლებას სრულად უფასოდ მიიღებენ. Მეოთხე საფეხურზე პროფესიულ განათლებას 60-მდე სტუდენტი სამ სხვადასხვა სპეციალობაზე მიიღებს.